კიდევ ერთხელ მოგესალმებით რეალ ტივის საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას ეთერში ადგილსამბები 19 საათზე. ქართული ოცნების აქტივისტებს ქვები დაუშინეს, სიტყვიერი შეურაცხყოფა და ფიზიკური დაპირისპირება გორის რაიონის სოფელ კარალეთში ჩასული ქართული ოცნების წარმომადგენლებს მოსახლეობამ ხმაურიანი დახვედრა მოუწყო. დევნილებთან შესახვედრად ჩიდა ქართში კახი კალაძე, გიორგი ვოლსკი და სოზარ სუბარი ჩავიდნენ. კარალეთში იმყოფებოდა გიორგი ყარყარაშვილიც. დაშავებულია რამდენიმე ადამიანი. ინციდენტის ამოწურვისთანავე ქართული ოცნების ლიდერებმა საგანგებო ბრიფინგი დანიშნეს. განცხადებები და შეფასებები კარალეთში მომხდართან დაკავშირებით მანანა კობახიძემ და კახი კალაძემ გააკეთეს. ყოფილი ფეხბურთელი პროვოკაციის მოწყობაში ხელისუფლებას ადანაშაულებს და მედიისთვის ხელის შეშლაზეც საუბრობს. ინფოცხრის ავტომანქანის დაზიანებაზე ისაუბრა ქართული პარტიის თავმჯდომარემაც. ქართული ოცნების პარტიის თავმჯდომარემაც მანანა კობახიძემ ინციდენტს პოლიტიკური ნიშნით დისკრიმინაცია უწოდა და ფაქტის გამოძიება მოითხოვა. იყო მცდელობა ამ შეხვედრის ჩაშლისა, მოხდა დაზიანებაც ავტომობილების, აი კახი კალაძის ავტომანქანა დაზიანდა, როგორც ვიცი, ინფოცხრის და ანუ აქ მთელი შემადგენლობა დანაშაულის იმ კრიმინალის, რომელსაც ჩადის ეს კრიმინალური ხელისუფლება. კერძოდ, ეს არის მშვიდობიანი აქციის ჩაშლა და ხელშეშლა, ეს არის ჟურნალისტურ საქმიანობაში ჩარევა, ეს არის ჯანმრთელობის დაზიანება, ეს არის დისკრიმინაცია პოლიტიკური ნიშნით, ანუ მთელი ასე ვთქვათ, ერთობა არის სხვადასხვა დანაშაულისა, რომლის გამოძიებასაც ჩვენ ვითხოვთ. უბრალოდ როგორც გაგვიხსნეს კარიდორი, გადაკეტილი ჰქონდათ, მაგრამ რო თხოვეთ უბრალოდ გასაუბრება გვინდა, გაგვიხსნეს კარიდორი, როგორც კი შემოვედით და გამოგვეკიდნენ დაგვეშინეს ქვები უბნიდან. ძალიან ბევრი ახალგაზრდა იყო იქ, რამოდენიმე დაზარალდა კიდეც. აი ასეთი უხამსობას ხოდა ადგილ სოფელ კარალეთში მომხდარ დაპირისპირებასთან დაკავშირებით საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ცოტა ხნის წინ გაცხადება გაავრცელა. 2012 წლის 12 ივლისს სოფელ კარალეთში მომხდა ინციდენტი. კოალიცია ქართული ოცნების მომხრებსა და მოწინააღმდეგეებს შორის სიტყვიერ შეურაცხყოფას მოჰყვა ფიზიკური შეხლა-შემოხლა. აღნიშნულ ფაქტზე დაწყებულია გამოძიება და პოლიციის მიერ მომხდარ ფაქტში მონაწილე პირების იდენტიფიცირება ხორციელდება, ნათქვამია განცხადებაში. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს ყველას გამოიჩინონ მაქსიმალური თავშეკავებულობა და ნებისმიერი მოქალაქის ქმედება მოქცეული იყოს კანონიერების ფარგლებში. კარალეთში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით ახლა დღის ამბების პირდაპირ ეთერში ლიახვის ხეობის მაჟორიტარი დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან ბადრი ბასიშვილი ისაუბრებს, რომელიც ინციდენტიდან რამდენიმე წუთში სწორედ ამ ადგილას იყო ჩასული. ბატონ ბადრი, მოგესალმებით. მოგესალმებით. როგორია თქვენი ინფორმაცია? ჩვენ მოვისმინეთ ქართული ოცნების პოზიცია მომხდართან დაკავშირებით. სინამდვილეში რა მოხდა კარალეთში? მე დაახლოებით ინციდენტიდან დაახლოებით 40 წუთში ჩავედი ჩასახლების ადგილზე. მოინახულე მათ შორის დაზარალებული დევნილები, რომელიც სავანტყოფოში იმყოფებიან ამჟამად და იმედია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი იქნება და გართულებები არ მოყვება. როგორც მოსახლეობამ მითხრა, ეს პროვოკაცია ზუსტად კახა კალაძისა და რამოდენიმე ასეული ადამიანის თანხლებით მოსულმა პიროვნებებმა გამოიწვიეს. ამ ხალხს პირდაპირ დაუწყეს პროვოკაციური ლაპარაკი და უთხრეს, რომ რატო ცხოვრობთ ამ კოტეჯებში, რატო ხელისუფლება ამ ორსართულიანი სახლებია რა გიშენათ, უფრო მეტ ყურადღებას რატო არ გაქცევთ და შემდგომ წავიდა იარაღის ამოღების ცდილობაც იყო. თვითონ ვისი მხრიდან, ბატონ ბადრი? კალაძის მხრიდან, რომლებიც დააფიქსირეს ჟურნალისტებმა და მე თვითონაც უყურე ამ კადრებს და მოსახლეობის მიმართ გამოირჩეულნენ აგრესიულობით. ეხლა ამ ხალხს თავის დროზე რუსულმა ტანკებმა ვერ შეაშინეს რა და
კალაძის და მისი მეგობრების მიერ ამოღებული იარაღით ვერასოდეს ვერ შეესრულეს და მე მოუწოდე კალაძეს, რომ მან და მის მეგობრებმა საჯაროდ მოიხადონ ბოდიში რუსული აგრესიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის მიმართ. ეს ხალხი მართლა გმირი ხალხია და ამ ხალხს გაფრთხილება უნდა. ბატონო ბადრი, თუ შეიძლება ჩაგეკითხებით, ეს ადამიანები აცხადებენ, რომ ქართული ოცნების წევრები არიან დაზარალებულები და ასევე მათი ავტომანქანები, მათ შორის ინფოცხრის მანქანა. რეალურად დაზარალებული ადამიანები ვინ არიან? არიან თორემ მათ შორის დევნილები. ეს დაზარალებული ადამიანი, მე 6 ადამიანი მოვინახულე, რომლებიც კარალეთის დევნილთა ჩასახლებაში ცხოვრობენ და მათ შორის არიან ქალბატონებიც, რომლებიც იქ იყვნენ და ამ ჭუბის დროს, ესე იგი მთლიან დაახლოებით 200 ადამიანი, როგორც მე ამიხსნეს, მასიურად მოედო დევნილთა ჩასახლებას, ანუ ანალოგიური რაც თავის დროზე რუსებმა გაუკეთეს 2008 წლის აგრესიის დროს, ასეთი შემართებით შედიოდნენ ეს ხალხი და ამ ხალხს აყენებდნენ შეურაცხყოფას. იქ იყვნენ ქალები, რომლებსაც ხელი კრეს, იქ იყვნენ ადამიანები, რომლებსაც პირადად კახა კალაძე აგინებდა და მისი თანხლები პირები, რომლებიც ასეულობით იყვნენ ახალგაზრდა ადამიანები, აგრესიულობით გამოირჩეოდნენ და მასხარად იქნებდნენ ამ მოსახლეობაზე. ეს ხალხი თვითონ გასცემს ყოველთვის პასუხს და გასცემს კიდევაც პასუხი. უბრალოდ ძალიან ცუდია, როდესაც ქალბატონებზე აწიეს ხელი კახა კალაძემ და მისმა მეგობრებმა და მე მოუწოდებ საჯაროდ მოიხადოს ბოდიში რუსული აგრესიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის წინაშე. ბატონ ბადრი, დასჭირდა თუ არა დაზარალებულებს, იქ იყო ინფორმაცია გავრცელებული, რომ ქვების როლასაც ჰქონდა ადგილი სამედიცინო დახმარება. რა თქმა უნდა, როდესაც ეს უკვე შემდგომ დაძაბულობა წავიდა და როდესაც იარაღი ამოიღეს, ამაზე ფაქტიურად დევნილებს ძალიან სერიოზული გართულება მოყავთ დევნილების მხრიდანაც. ორივე მხრიდან შემდგომ წავიდა, რა თქმა უნდა, ხელჩართული ბრძოლა. ქართული ოცნების მხრიდანაც შესაძლებელია იყვნენ დაზარალებულები, მაგრამ იქ აღმოჩნდა ის ახალგაზრდა აქტივისტები, რომლებიც აგრესიულობით გამოირჩეოდნენ დევნილების მიმართ, ხოლო დევნილების მხრიდან იყვნენ ადამიანები, რომლებიც 50-60 წლის ადამიანები, რომლებსაც სასტიკად გაუსწორდნენ და მე კიდევ ერთხელ მინდა ვუთხრა, რომ ყველამ დაანებოს თავი დევნილების თემით მანიპულირებას. არავის არ შეერჩება ამ გამტარებული ხალხის მასხარად აგდება და სათანადო პასუხს გასცემენ ყოველთვის თვითონ მოსახლეობას. რამდენადაც ვიცით თქვენ ახლა იმყოფებით სწორედ ინციდენტის ადგილას? ამოწურულია თუ არა ამ დროისთვის ბოლომდე ინციდენტი? ხომ არ რჩება იქ ვინმე ქართული ოცნებიდან? ქართული ოცნების ლიდერები მიხვდნენ, რომ ასეთი პროვოკაციები დევნილთა ჩასახლებებში არ უნდა იყოს და ვისაც შეხვედრა უნდა, დევნილები ყოველთვის უსმენენ, მაგრამ როდესაც ჩადიან კალაძე და მისი მეგობრები და ეუბნებიან, რომ თქვენ ქართველებმა დაიწყეთ ომიო, რასაც პუტინი იძახის, იგივეს რომ მეორებენ, როდესაც ეს ხალხი არავის არ აპატიეს ესეთ შეურაცხყოფას. რა ჩვენი ცხოვრობდით წლების განმავლობაში და სანამ რუსული ავიაცია და ტანკები არ შემოვიდა, იქაურობა არ მიგვიტოვებია და ყოველთვის ვიცავდით ჩვენ მიწა-წყალს და იგივენაირად საუბრობენ, რასაც პუტინი და მისი მეგობრები იძახიან და ამ ხალხს აღიზიანებს, რა თქმა უნდა, ესეთი საუბარი. დიდი მადლობა ბატონ ბადრი. პუტინი იძახის, რომ ომი დაიწყო ქართველებმა. ომი ქართველებს არ დაუწყიათ, დირიქით ჩვენ ყოველთვის ვიცავდით ჩვენ თავს და არ ვაპირებდით იქიდან გამოსვლას, მაგრამ სამწუხაროდ ავიაციისა და ტანკების მეშვეობით იძულებული გახდით, რომ იქაურობა დაგვეტოვებინა. დიდი მადლობა ლიახვის ხეობის მაჟორიტარი დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან ბადრი ბასიშვილი გვერთვებოდა კარალეთიდან ინციდენტის დეტალებით პირდაპირ ეთერში. სალომე ზურაბიშვილი კოალიციაში არ გაწევრიანდება და არც კენჩ სიყრის, თუმცა ბიძინა ივანიშვილთან და მის კოალიციასთან მაინც ითანამშრომლებს. გადაწყვეტილება საქართველოს გზის ყოფილმა თავმჯდომარემ 1 საათის წინ გააჟღერა. მილიარდერისა და ზურაბიშვილის შეხვედრა შუშის სასახლეში საათნახევარს გრძელდებოდა. რა ფორმით გააგრძელებენ ურთიერთობას ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი და ოლიგარქი, ამ დრომდე უცნობია. დღეს შევხვდი ბიძინა ივანიშვილს, ეს იყო ჩვენი პირველი შეხვედრა, არასდროს მანამდის არ მქონია საშუალება რომ ერთი ერთზე დავლაპარაკობოდით ან შეხვედროდით. მე ოცნების სიაში არ ვიქნები, არ შევიწერები. მე და შევთანხმდით ამაზე ასე ბიძინა ივანიშვილთან, მე დავიწყებ საქმიანობას, სახელმწიფო საქმიანობას, როგორც კი ამისი დრო დადგება და ამისი დრო გეწმუნებით ძალიან მალე დადგება. აქ არ არის ლაპარაკი რომელიმე პოსტზე, თქვენ იცით ბიძინა ივანიშვილის პოზიცია, რომ დღეს პოსტების განაწილების მომენტი არ მოსულა და არც იქნება კარგი და მე არც მინდა. იმიტომ მე არც ერთ პოსტზე არავარ კანდიდატი და ყველა პოსტზე ვარ კანდიდატი. მე არ ვიქნები კანდიდატი
მაჟორიტარი, ფოთელებს დიდი ბოდიში. ვაი თუ ბიძინა ივანიშვილმა რომელიმე ერთ მიმართულებით გადადგას ანმარცხნივ, არმარჟრივ ფეხი და არ გაყვეს იმ გზას, რომელიც მე ღმათ ვარ დარწმუნებული, არის მისი გზა და ჩემი გზა. მაშინ ეს პარტია იქნება ოპოზიციური პარტია. შემთხვევითობიდან შეგნებულობამდე და შეგნებულობიდან იძულებამდე ქართული ოცნების ლიდერი საკუთარმა განცხადებებმა დააბნია. მაჟორიტარების წარდგენისას ბიძინა ივანიშვილმა ორი დღის წინ ნათქვამი ჯერ უკან წაიღო, მოგვიანებით კი სხვაგვარად განმარტა. ოლიგარქმა დღეს ტრიბუნა მაჟორიტარების წარდგენასთან ერთად პრემიერ მერაბიშვილის კრიტიკისთვისაც გამოიყენა ბრიფინგის არაოფიციალური დეტალები რუსუდან ჯიქიამ შეაგროვა. 17 კანდიდატი წარადგინა დღეს ბიძინა ივანიშვილმა და თქვა, რომ ძალიან გაუჭირდა ამ კანდიდატების წარდგენა. ჩვენ დავუსვით შეკითხვა, თუ რატომ აპირებს ის შემთხვევით პოლიტიკიდან წასვლას, მან უარყო ეს განცხადება, შემდეგ გაიხსენა და თქვა, რომ აუცილებლად უნდა გამოასწოროს და სიბერემდე დარჩება ქართულ პოლიტიკაში. სიბერემდე ალბათ გაჭირვებით არ შეარჩევს ქართული ოცნება მაჟორიტარ კანდიდატებს, ხოლო ვინ შეარჩია ბიძინა ივანიშვილმა და ვის როგორი რეაქცია აქცია ქონდა შიგნით დარბაში, ჩვენი სიუჟეტი მოგიყვებათ. რაჭირს ამას არის, ვერ და რაღაც ზუზუნი მოდის, აქედან მიდის თუ იქედან მოდის, ვერ გარიგე. ზუზუნში ჩატარებულ ბრიფინგზე გამოტყდა, რომ ვიჭირს მაჟორიტარების გამარკვევა. თქვენ თქვით, რომ გაგიჭირდათ მაჟორიტარების შერჩევა და რთული პერიოდი გაიარეთ. გუშინ გააკეთეთ განცხადება, რომ შემთხვევით მოხვედით პოლიტიკაში და შემთხვევით წახოთ. ამ გაჭირვებას უკავშირდებოდა თქვენი ეს განცხადება? შემთხვევით სიტყვა თუ თქვი ძალიან ცუდია, გადავამოწმოთ მეც. შეგნებულად, აბსოლუტურად შეგნებულად წავალ და წავალ, ისე კი არ წავალ პოლიტიკიდან, რომ დაზარალდეს პოლიტიკა. მაქსიმალურად სწორედ ავაწყობთ გუნდს, მაქსიმალურად საინტერესო ხელისუფლებას დავტოვებთ. იმის შემდგომ მე არ მიდივარ არსად, პოლიტიკიდან გავდივარ, მაგრამ საზოგადოების ძალიან აქტიური წევრი ვიქნები. სანამ დაბერდება გაჭირვები ჩერჩეულმა მაჟორიტარების კანდიდატებმა, თავი დაუკრეს. მეფეს ვერ შევადარებ, რადგან თავად თქვა სწორებას რომელ პერსონაჟზე აკეთებს. ეს უნდა იყოს თოვლის ბაბუა მთელი საქართველოსთვის, ესეთაც უნდა დარჩეს. ჩვენ კოალიციას ესეთი სახე უნდა შეუქმნათ, რომ ესეთი მოლოდინი აქვს. ქართული ოცნება თოვლის ბაბუა. თოვლის ბაბუა საჩუქრებს არიგებს. წინა საარჩევნოდ საჩუქრების დარიგებას კი ამომრჩევლის მოსყიდვა ქვია და 70 მილიონით დაჯარიმებულს ეს უნდა გახსენებოდა. რაც გახლდათ ჩვენი თოვლის ბაბუა, ასეთად ელოდებიან კოალიციას დღეს, რომ იცოდეთ საქართველოში. კიდევ ერთი, თოვლის ბაბუას ახალ წელს ელოდებიან და პოლიტიკოსებს არჩევნებზე ირჩევენ. ვინც მარხულობდით, დაამთავრეთ ალბათ და შესაძლებელი დაგეწყოთ. მაჟორიტარების წარდგენით იხსნილა და საკუთარი კანდიდატების წარდგენისას ფურცლიდან თავის აწევა გაუჭირდა. დაუწერეს, რომ სწოდნოდა ვის რა დამსახურება აქვს. მე 20 საუკუნის 80-იან წლებიდან იყო ეროვნული მოძრაობის აქტიური წევრი. 90-91-იან წლებში დაინიშნა ქუთაისის პირველი საკრებულოს თავმჯდომარე. ამჟამად გახლავთ ქართული ოცნების ქუთაისის საინიციატივო ჯგუფის წევრი. 4 სუბიექტისგან შემდგარ კოალიციაში, რომ ბიძინას მოსაწონი კადრი ვერ მოიძებნა, ბანში მაჟორიტარად საკუთარი კურსელი წარადგინა. ქუდეძე გახლავთ შემი კურსელი, ოდესღაც ბანში ჩვენ ქონდა პრობლემები მაჟორიტარი კანდიდატის წარდგენის, ყველაზე მეტი დრო დავხარჯეთ და დავგარგეთ. ბევრი შრომისა და ბრძოლის შემდგომ მივაგენით და მივადექით ჩვენ ძველს მეგობარს, 4 მონოგრაფიისა და 5 სახელმძღვანელოს ავტორი გახლავთ. თავად მონოგრაფიების ავტორი არ არის. სამაგიეროდ. მე ხარატობა ვისწავლე, ზენგლობაც ვიცოდი და მე შლიფოში კიც ეს ხეხავს რაც სალონში ჩახსე. ქარხნიდან ვარ თორიეს. ქარხნიდან მოსულმა სხვებს გამოცდა სომხური ენის ცოდნაში ჩაუტარა.
კარგაფროთ სომხურ ენას. და საერთაშორისო პატარა გამოსცემა მოუწყო, მეც ვიცი ცოტა სომხური. რამდენიმე სიტყვა დროში ვეკითხეთ ეს და აბსოლუტურად საათი არ მოგსმენ პასუხები ეს და აი. იამაყა რომ გუჯაბიძემ პარლამენტი პროტესტის ნიშნად დატოვა. ბიძინა გუჯაბიძე იყო პარლამენტის წევრი. უკვე სააკაშვილის პარლამენტის წევრი. თუმცა არჩევნებიდან 2-3 თვეში როგორც კი ნახა თუ როგორ ახდენდა სააკაშვილის რეჟიმი ხელისუფლების უზურპაციას პროტესტის ნიშნად დატოვა პარლამენტი. თუმცა შეცდა. აი ესეთი კაცი გახავთ. უმრავლესობა დატოვეთ და პარლამენტი არ უკაცრავად ხარჩებ. კარგი რა ჩამისწორეთ. შეცდა როცა ჩათვალა რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს როდესმე რექტორი ყავდა. ლევანი შინაგან საქმეთა სამინისტროს რექტორი და მის სახელს უკავშირდება პოლიციის რეფორმა რომელიც ითვლებოდა და მე ვიყენებდი ამას დღემდე ერთ-ერთ წარმატებულ რეფორმად. აი ვისი შედეგი იყო პოლიციის წარმატებული რეფორმა და არა ის რომ ვიღაცები მიიწერენ. კანდიდატებს შორის სპორტსმენები რომ რავლად აღმოჩნდნენ თავი ასე დაიმშვიდა. ყველა სპორტსმენს რომელსაც გინდა თვითონ ჩაეკითხეთ და ამავდროულად პროფესია აქვს. ზოგი ეკონომისტია და ზოგი რა. არცერთი სპორტსმენი არ არსებობს პროფესიის გარეშე. დავით ქემხიშვილს იურისტის უნარები ვერ აღმოუჩინეთ. შეკითხვას კისო, როგორც იურისტს მაინტერესებს სამართალსა და სამართლიანობას შორის შენი აზრით თუ არის განსხვავება და თუ არის იდენტური? სამართლიანობა იცი რა არის? იმის საპირისპირო რასაც შენ აკეთებ ახლა. არასამართლიანი ხარ უბრალოდ? არა, ეგადარი არასამართლიანი. აბა რა არის? აგეონების ზოგადად, როგორც ახორციელებს შენს პროფესიულ ინახავს როდესმე რეალ ტიმს საინფორმაციო გამოშვება. და რა დაუწუნე? დაუწუნე არა ობიექტურობა. არა ობიექტურობიანი რეალ. მეცხრე ხე ობიექტი. არის. მეცხრე ხე სამი ყურია. რეალ ტიმის უყურე. ანუ ჩვენი მაყურებელი. ხანდახ. დიდი მადლობა როგორც. არ ვიცოდით ზურაბ ზვიადაურის პროფესია, რომ ვკითხეთ არ ეცალა. რომელი უმაღლესი და? შედეგს დაინახოთ. არ უცალია. არ უცალია. მე თუ აქნას გადაცემ. აი მოვიდა ადამიანი, როგორ ახ. მოცლილი გამომძალველი რამიშვილი აღმოჩნდა. ეს კოსმონავტია, ჩემი აზრით. ეს არის კოსმონავტიკა. შენ პროფესიით? მე გამომძალველი ვარ პროფესიით. კი. და ბოლოს ის მაინც ზუზუნებს. სმაინც ზუზუნებს და ვერა ჩერებთ ამ ზუზუნს, ხო? კოსმონავტები, დიპლომიანი სპორტსმენები, გამომძალველები, ბიძინა ივანიშვილის კურსელები და მეგობრები, ეს ადამიანები ვიხილეთ დღეს ქართულ ოცნებაში. ვინ იქნება შემდეგი? ბიძინა ივანიშვილი დაგვპირდა, რომ თბილისში და სხვა რაიონებში დარჩენილ მაჟორიტარობის კანდიდატებს უკვე კვირის მომავალი კვირის დასაწყისში წარადგენს. პრეზენტაციის არაოფიციალური ნაწილით პირდაპირ ეთერში საუბრობდა რუსთან ჯიქი. ახლა კითხვის ამბების ეთერს განაგრძობს პოლიტოლოგი ლევან ჩოლოყაშვილი, რომლის მოსაზრება ძალიან საინტერესოა ჩვენთვის. რას ფიქრობს ის 17 მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთან დაკავშირებით, რომლებიც დღეს მილიარდერმა წარადგინა? მოგესალმებით ბატონ ლევან, მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისათვის. მართალია, ჯერ თქვენ მოისმენთ ხოლმე არაოფიციალური ნაწილი, თუმცა მე გაგაცნობთ რამდენიმე გვარს, რომლებიც შესაძლოა ვთქვათ რამის მთქმელი იყოს თქვენთვის. სიღნახში გელა დელაშვილი, ლაგოდეხში ლუკა კურტანიძე, ახმეტაში ზურაბ ზვიადაური, ბორჯომში გედევან ფოფხაძე, ადიგენში ბიძინა გუჯაბიძე, საჩხერეში მანანა კობახიძე, წყალტუბოში პაატა ზაქარიაშვილი, ხობში გიგა ბუკია, ჩხოროწყუში ლევან იზორია და ბათუმში მურმან დუმბაძე იბრძოლებენ მანდატების მოსაპოვებლად. ბატონ ლევან, ერთი რეალობა, რომელიც ჩვენ დავინახეთ ამ პრეზენტაციისას და მაჟორიტარების წარადგენისას, არის ის, რომ 17 კაციან სიაში ერთადერთი რესპუბლიკელი და ზგახლავთ პაატა ზაქარიაშვილი, რომელიც წყალტუბოში წარადგინეს და ამ ქალაქთან მას ფაქტობრივად და არენაერი კავშირი არ აქვს. თავიდანვე მიდიოდა საუბარი იმაზე, რომ რესპუბლიკური პარტია შესაძლოა არ მოხვედრილიყო, თქვა ციაში იმ დოზით, რა დოზითაც ამის მოლოდინი თავიდანვე იყო. ამას წინ უძღოდა ასევე თინა ხიდაშელის განცხადებაც, რომ მას თქვა, რომ შესაძლოა ისინი არ ციაში იყვნენ და არც მაჟორიტართა შემადგენლობაში. თითქოს და ეს მოსაზრება დასტურდება. რასთან გვაქვს საქმე, თქვენ როგორ გონიათ, რესპუბლიკელებმა უკან დაიხიეს? ყოველ შემთხვევაში რესპუბლიკელების უკან დახევა იმდენად არ ამგონია იყოს, რამდენადაც დაახევინეს უკან და მათი ადგილი არ აღმოჩნდა. აქ არის ივანიშვილის მიერ განიხილება, საერთოდ მას მისი გამოჩენის დღიდან ის ირჩევს და როცა სანამ მოვიდა პოლიტიკაში, მანამდე ეყრდნობა ძირითადად მისთვის სანდო ადამიანებს. ამიტომ არის, რომ ვთქვათ, სტუდენტობის მეგობარი, სკოლის მეგობარი, ძირითადად სპორტსმენები, ასეთი რამ იყო ქართულ პოლიტიკაში, ეს უცხო არ არის, ასეთ სახეებით არაპროფესიონალებით მე ვიტყოდი, რომელსაც არ აქვს პოლიტიკური გამოცდილება. თუმცა ნებისმიერი პოლიტიკოსი არის პერიოდებად იყოფა, არის წინასაარჩევნო პერიოდი, რომელიც ახლა არის პოლიტიკური ორგანიზაცია საერთოდ
შემდეგ არის საარჩევნო პერიოდი და შემდეგ არის არჩევნების შემდგომი პერიოდი, როდესაც ესა თუ ის ორგანიზაცია გადალახავს ზღვარს და შედის პარლამენტში. აი იქ იწყება ძირითადად მე შემდეგ უკვე ასე ვთქვათ თავის გამოჩენისა და თავის ჩვენების ასე ვთქვათ თავარი სცენა იქნება, სადაც მე ეჭვმეპარება რომ ვთქვათ სპორტსმენებმა სტუდენტობის მეგობარმა, აი ამ კრიტერიუმით შერჩეულმა ხალხმა შეძლოს ან საშინაო პოლიტიკაში, ან მითუმეტეს საგარეო პოლიტიკაში, სადაც ვერ დაასაბუთებ, რომ იცით, აი ეს თავის კოლეგას როცა შეხვდება, რომ ეს არის იმ ნიშნით მოხვედრილი, რომ არის ლიდერის მეგობარი, საჭირო რომ ან თავისი ცოდნა და გამოცდილება უკვე მოახმაროს ქვეყანას. როცა მოხდება კანონების ლობირება, ერთი მხარე მოამზადებს ოპონენტთან ოპონირების რაღაც ჩეული ფორმები და არა, ვთქვათ, ისეთი ფიზიკური, რომელიც იყო ეს ანერგილი, ახლა აბსოლუტურად სხვა სიბრტეში არის მუშაობა, მთავარია პროფესიონალიზმი, ქვეყანა სჭირდება, ჩვენ სამშობლო სჭირდება და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ანუ ლიდერმა ეს უნდა ყოველთვის გაითვალისწინოს, არა მხოლოდ მოსაგებად ის სახე, რომელიც თქვა პოპულარულია და კიდე საკითხავია, ახლა როგორ რამდენად თქვა იცნობს, თქვა როგორც მის კურსელს და რამდენად ეს წაადგება საარჩევნო პერიოდში, არამედ ის, როდესაც თუ პოლიტიკური ორგანიზაცია, ანუ ამაზე გათვლა მე მგონი არ აქვს ივანიშვილს, ის რომ არჩევნების შემდეგ ამათ რაღაცა უნდა თქვა, რაღაცა უნდა გააკეთონ, კანონშემოქმედების საქმიანობაში მონაწილეობა მიიღო, ის პირდაპირ ფუნქციაც არის დეპუტატის საქმიანობაში. აი ეს არის კითხება, ეს ძალზე არასასურველი, ეს შეიძლება სხვადასხვანაირად იქნეს გაგებული, ანუ ის შემდგომი ეტაპი, არჩევნების შემდგომი ეტაპი ან არ არის მნიშვნელოვანი, ანუ თუ არის, ანუ ხარისხობრივი მხარეს აქ არ ეწევა აბსოლუტურად ანგარიში. ბატონ ლევანი, ცით რამიდან კითხოთ, რახან თავიდან საუბარი იყო იმაზე, რომ რესპუბლიკური ძალა დომინირებს, ვთქვათ, ამ კოალიციაში. ახლა დღეს ცოტა უფრო სხვა სურათი დაიხატა, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილს არ დაუმბალავს დღეს წარდგენისას, რომ იყო გარკვეული აცრთა სხვადასხვაობა, ბევრი იმსჯელა, იფიქრა, გაუჭირდა, ვთქვათ, ამ შემადგენლობის შერჩევა, მაგრამ მისი მთავარი მოთხოვნა იყო, რომ ერთგვარი პარიტეტი ყოფილიყო დაცული და უმრავლესობაში ყოფილიყვნენ სწორედ ქართული ოცნების პარტია, ქართული ოცნების წევრები. ეს უკვე რას ნიშნავს, რომ რესპუბლიკელები უკანა პლანზე არიან და ქართული ოცნება ახერხებს იყოს დომინანტი, როგორც უნდა ყოფილიყო რეალურად? თუ ეს უკანა პლანზე დგომა კიდევ უფრო სხვა რამეს ნიშნავს, რომ ისინი აკეთებენ ძირითად საქმეს, მაგრამ უბრალოდ არ ჩანან? თუ საქმეს ამდენად აკეთებენ ვერ მოგახსენებთ, მაგრამ აი ამ სპორტულ გამაჯანსაღებების მიღებას, ბატონ ლევა. დიახ, აი ამ სპორტულ გამაჯანსაღებელ მეოცნებ კოალიციაში რაღაცნაირად, აი ეს რომელსაც პოლიტიკური ამბიციები გააჩნია, შედარებით უფრო გამოცდილი, თქვათ, პოლიტიკური საქმიანობით რესპუბლიკელები არ ფიგურირებენ, იმიტომ რომ შეიძლება ეხლა აკეთებდნენ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ისინი თუ ეხლა აკეთებენ, მერეც გააკეთებენ. აქ არის ალბათ სანდოობის მომენტი მთავარი, შეიძლება იყოს პროფესიონალიზმის მეტი თვისება გააჩნდეს ამა თუ იმ პიროვნებას, ამა თუ იმ პოლიტიკურ პარტიას, კოალიციაში გაერთიანებას, მაგრამ აქ მთავარი არის რამდენად პიროვნული ნდობა გააჩნია ლიდერს. აი ეს თვისება ივანიშვილს სულ მოყვება, სულ ჩანს, ამაზე ხას უსვამს მეტნაკლებად, მაგრამ ეს არის ფაქტი და ამდენად რესპუბლიკური პარტია ამ ეტაპზე ფაქტია, რომ არ ჩანს. არა და რო შევადარო, თქვათ, წონადი კატეგორიები პოლიტიკური, თქვათ, იმ სპორტულ კატეგორიებს, თქვათ, და მეგობრულ მომენტებს, რაც ახლა გამომშავდა ამ ბოლო დასახელებაზე, ნამდვილად ისინი წინ არიან, თუმცა რეალურად, როგორც თქვენ ძანეთ, ზაქარიაშვილის გარდა არავინ არ არის. ის სხვა საკითხია, რამდენად სწორად ისინი მართავენ და რამდენად ქვეყნის სასარგებლოდ აკეთებენ აქცენტებს მათ გამვლილ პერიოდში, მაგრამ რაც შეეხება პოლიტიკურ რიტორიკას, ცოდნას, გამოცდილებას, ასე ვთქვათ, ნამდვილად მეტი აქვს იმ დანარჩენზე, რომელიც ესე იფქვევა გამუდმებით ივანიშვილის პრესკონფერენციებზე და პრეზენტაციებზე. და ბატონ ლევან, კიდევ ერთი შეკითხვა მინდა დაგისვა. თავადის შემადგენლობა, რომელზეც წეღან საუბრობდით და ჩამოთვალეთ, თქვათ, რამდენიმე გვარი. როგორც ვიცით, ბიძინა ივანიშვილს აქვს ამბიცია, რომ საპარლამენტო უმრავლესობით მოვიდეს, თქვათ, საპარლამენტო არჩევნებში შემოდგომაზე. არის თუ არა შემადგენლობა, თქვათ, ამის გარანტი, თქვათ, იგივე ბიძინა გუჯაბიძე, პაატა ზაქარიაშვილი თავისი ცნობილი განცხადებებით, რაც უკავშირდებოდა, თქვათ, კონფლიქტურ მხარეთ, აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის აღიარებას და ასე შემდეგ. შეიძლება გედევან ფოფხაძე იყოს მომგებიანი კანდიდატურა, რომელიც რასადროდის თამაშებიდან ახსოვს ადამიანს, მაგრამ რაც შეეხება სხვა კანდიდატებს, იგივე ზაქარიაშვილს, ბიძინა გუჯაბიძეს და დანარჩენებს? ასეთი შემადგენლობით ისეთი განცხადების ასრულება, ვთქვათ, რომ უმრავლესობით მოვიდეს, ეს მხოლოდ ღიმილის მომგვრელია.
იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება კარგია ეს თუ ცუდი, საკმაოდ პოლიტიზირებულია და საკმაოდ აქტიურია პოლიტიკურად. ეს არ არის დასავლური ტიპის დიდი ხნის ჩამოყალიბებული დემოკრატია, სადაც არის შედარებით ახალი სახელმწიფოებრიობა გვაქვს, სულ რაღაც 20 წელიწადს ვითვლით და ამ 20 წელიწადში კიდე გამორჩეულად რაღაც ბოლო წლები 7-8 წელი, როდესაც უკვე ჩამოყალიბდა რაღაც პოლიტიკური ბრძოლის მეთოდები და საკმაოდ აქტიურად ადევნებდნენ ყველა იმ ხალხს, ვინც შედარებით მეტაკლებად ცნობადია. ხა სპორტსმენებზე აღარ გავიმეორებ და მსახიობებს და ესეთ პირობებზე, რომლებიც უბრალოდ ცნობადი სახეა. აქედან გამომდინარე, არ შეიძლება ხა ასეთ რაღაცაზე, ასეთ განცხადებაზე რაიმე სერიოზული კომენტარის გაკეთება, რომ უმრავლესობით მოვიდეს, ანუ ხალხმა იცის მათი შესაძლებლობები, რა გაუკეთებია, ყველას თუ ქონია რაღაც პოლიტიკური გამოცდილება, რაღაც გარკვეული ბექგრაუნდი აქვს, რომლის მიხედვითაც ხალხი მსჯელობს და საარჩევნო ურნასთან მიხვისთანავე მაჟორიტარი იქნება თუ სიით, ყველაფერი აქედან იქნება გარკვეული შეფასება და სწორედ აი ესეთი კანდიდატების დასახელება შეიძლება ჩაითვალოს იმ შედეგის მიზეზი, იყოს ჩავთვალოთ, რომელიც აი თქვა კლებაზე არის წასული ბოლო მონაცემებით, კლების რეიტინგის თვალსაზრისით პოლიტიკური. ბოლო შეკითხვა ბატონ ლევან, მოკლედ რომ მიპასუხოთ, რას უნდა ნიშნავდეს ის, რომ საჩხერის რაიონში, სადაც ყველა ელოდებოდა თქვა ეკატერინე ხვედელიძის წარდგენას, მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქართული ოცნებიდან იქნება მანანა კობახიძე, რომელსაც თითქმის არაფერი აკავშირებს ამ რაიონთან. Ну, აქ უკვე ეტყობა, ანუ ურჩიეს, ან თვითონ ივანიშვილი მიხვდა, რომ შეუძლებელია ეს რესურსი მთლიანად შეავსო ოჯახის წევრებით, მეგობრებით. აქ არის ელემენტარული რაღაც პოლიტიკური დებატებში მონაწილეობა, რაღაც პოლიტიკური ანბანის მქონე უნდა იყოს და არ არის საკმარისი მისი მეუღლეობა. ეს არის მარტივზე მარტივი, კობახიძეს შეუძლია ყოველ შემთხვევაში რაღაც ეს პასუხი გასცეს და არ არის პოპულარული, მაგრამ მას იმედი აქვს ალბათ, რომ საჩხერეში თვითონ ივანიშვილია პოპულარული და როგორც მის წარდგენილი კანდიდატურა, თორე ის უფრო არასერიოზული ვარიანტი იყო, როდესაც საკუთარ მეუღლეს ცდილობ რო წარადგინო იმ რაიონში, საიდანაც დაიბადა თვითონ, სადაც რაღაც მოღვაწეობა ჰქონდა, რაღაცა აქვს გარკვეული ისტორია ახალი შედარებით, რაც ქველმოქმედების და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ის ხდება, მაგრამ აი ეს გზადაგზა სწავლის და გამოცდილების შეძენის და კითხვა-პასუხის და რჩევების და ყოველ წუთში რაღაცა იცვლება, იცით, არ არის მდგრადი სიტუაცია, არ არის იქ რაღაც ბერძენიშვილმა თქვა, რომ დაასახელა სულ სხვა კანდიდატურა, მერე გამოდის ლიდერი, ამბობს, რომ იცით, ეს იყო ნაჩქარევი და ერთპიროვნული გადაწყვეტილება. ანუ ერთი ხმა არ არსებობს იქ რაღაც შიგნით. ის, რაც იყო მოსაზრება და ეჭვი, მათ შორის მეც მქონდა ჩემი ეჭვი და სხვა გამოსვლელებსაც, რომ იქ იქნება რაღაც შეუთავსებლობა, იმიტომ რომ რა ნიშნით არის ეს ხალხი შეგროვილი, ეს პოლიტიკური ორგანიზაციები, რა ერთიანებს მათ. პატიოსნების ნიშნით, როგორც დღეს განაცხადა ბიძინა ივანიშვილმა. რა ვიცი, პატიოსნება თუ ეს ხელგაზრდილი თანხის მიღების მოლოდინი არის, მაშინ პატიოსნება სხვა მცნებაა საერთოდ. და პატიოსნება იქნება ალბათ მთავარი კრიტერიუმი, როდესაც მომავალ კვირას თბილისის მაჟორიტარებს დაასახელებს უკვე ბიძინა ივანიშვილი. მე მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ლევან ჩოლოყაშვილი პასუხობდა დღის ამბების შეკითხვებს. ქართული ოცნების ლიდერმა დღეს კახეთის, იმერეთის, რაჭისა და სამცხე-ჯავახეთის მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინა. რესპუბლიკელები ჩრდილში დარჩნენ, დიპლომიანი სპორტსმენები კი წინა პლანზე. ჩემი ეკას ნაცვლად მანანა კობახიძე და ერთადერთი რესპუბლიკელი ზაქარიაშვილი 17-კაციან სიაში. რა ნიშნით მოხაზა მილიარდერმა საპარლამენტო უმრავლესობის კონტურები და ვინ არიან მისი რჩეულები? ანა ჯიქია მუშაობდა თემაზე. ფულს ვინც იხდის მუსიკასაც, რომ ის უკვეთავს, ბიძინა ივანიშვილმა კიდევ ერთხელ მაშინ დაამტკიცა, როდესაც რეგიონებში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატები დაასახელა. კოალიციაში შემავალი ხუთი პოლიტიკური სუბიექტიდან უმრავლესობა ივანიშვილის პარტიული კადრია. რაც შეეხება ახალი პარტიას, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, ესეც უნდა იყოს. ამ პარტიის ლიდერი გახლა ვართ მე. უმეტესობაც ჩვენ უნდა გქონდეს არანაკლები 55% საკოალიციაში, ეს ჩვენ შეჯერებული და შეთანხმებული გვაქვს თავშივე. ამ პრინციპს ვითვალისწინებთ. როგორც ჩანს, ოლიგარქი გაბრაზებული და იმედგაცრუებულია. როგორც თავად უწოდებს, ურეიტინგო რესპუბლიკელებთან მილიარდერის დუელი ივანიშვილის გამარჯვებით დასრულდა. ოლიგარქის კოალიციიდან ყველაზე ნაკლები კვოტით რესპუბლიკელები დარჩნენ. ბოლო ინფორმაციით, უსუფაშვილ ხიდაშელის პარტიიდან ოცნებას მხოლოდ ორი მაჟორიტარი ეყოლება. ჩემი ეტალონი პოლიტიკოსის პირველ განცხადებაში თუ მეორე განცხადებაში განვაცხადე ეს და დღესაც ესეთაც ცნობენ მას და ვიმეორებ, რომ არ შემსტარ ვარ, რაც სიტყვების დახარჯება ადაზე, ისეთი მიმაჩნია ის დღეს.
აქტუარა ზაქარიაშვილს წყალტუბოსთან რაიმე საერთო, ეს მილიარდელს არ დაუკონკრეტებია. თუმცა წყალტუბოს რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატსა და ოლიგარქს შორის დღევანდელი გადასახედიდან მართლაც ძალიან მძიმე მდგომარეობაა, მაგრამ მის გამოსასწორებლად ბევრი ღონისძიების გატარება შეიძლება. მაგალითად, ვაღიაროთ აფხაზეთის პასპორტები საქართველოს შიდა მოხმარების პასპორტებად. მივცეთ აფხაზებს ამ პასპორტებით საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე განათლებისა და მკურნალობის საშუალება. შემოუშვათ ისინი ჩვენთან თავიანთი მანქანებით. ზღაპარი და მითიური აზროვნებაა ის, რომ აღნიშნულიც გარკვეულწილად აფხაზეთის აღიარებას ნიშნავს. ეს ასე არაა. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ გარდა იმისა, რომ შევცვალოთ კონსტიტუცია, რომელშიც წერია, რომ საქართველო არის განუყოფელი და ვიფიქროთ აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარებაზე. შეიძლება ამ საკითხზე ვილაპარაკოთ, მაგრამ არ უნდა გავაკეთოთ. ივანიშვილი ზაქარიაშვილის ტანდემი ხელისუფლების კრიტიკასა და უკვე აშენებული ზნგრევისკენ სწრაფაშიც ერთსულოვანია. გამოცხადდება კონკურსი ახალი ხიდის პროექტზე. ქუთაისის პარლამენტის შენობას საკონცერტო დარბაზად გადავაკეთებთ. აქვს თუ არა საერთო პოლიტიკური ხედვა მაჟორიტარობის მეორე კანდიდატსა და პირველ მეოცნებეს უცნობია. ოცნების ხმებს რესპუბლიკელი ნოდა რებანოიძე ხარაგაულში დაიცავს. შუშის სასახლის კარზე გავლენა შესუსტებული რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი ოლიგარქზე ადრე ნათქვამა სიტყვამ თავადაც შეიწირა და პარტიაც. დავით ბერძენიშვილის მიერ თბილისის მაჟორიტარების დასახელება ივანიშვილს რესპუბლიკელებზე აზრის საბოლოოდ შეაცვლევინა. ოცნებაში მაშინვე განმარტეს, რომ მაჟორიტარობის დასახელება მხოლოდ მილიარდერის პრეროგატივაა. აბსოლუტურად ყველა გამონაკლისის გარეშე გამარჯვებული ამ კვლევებით არის ერთი და იგივე ხალხი. მაჟორიტარების წარდგენა არის ძალიან საზეიმო მოვლენა ნებისმიერი პოლიტიკური კოალიციის ცხოვრებაში. აქედან გამომდინარე, მისი უპირატესობა მაჟორიტარების წარდგენისა აქვს კოალიციის ლიდერს. ზეიმი ოცნებაში მომავალ კვირას დაიგეგმა. ივანიშვილი თბილისის მაჟორიტარებს დაასახელებს, თუმცა მანამდე პირველმა მეოცნებემ გაამხილა, რომ ბერძენიშვილის კვლევების სიას და რეალობას ერთმანეთთან საერთო არაფერი ექნება. ცოტა იშკარა დავითმა, ეს იყო, მეტი არაფერი არ მომხდარა პრინციპსაც. ცოტა აჩქარება გამოვიდა. იქ დამთხვევა არ არის იმ განცხადებებთან, ზოგიერთ შემთხვევაში არ არის დამთხვევა. პრინციპები ჩვენ დავიცავთ. რესპუბლიკელებთან ბიზნეს დიდი დაპირისპირების პიკი თინახიდაშელის საგაზეთო ინტერვიუც გახდა. მაშინ შუშის სასახლის კარზე ჩატარებული კასტინგების დედოფალი ამბობდა, რომ ის შესაძლოა არც ივანიშვილის პარტიულ სიაში და არც მაჟორიტარულში მოხდეს. დღეს დროის 70% საქართველოს გარეთ ვატარებ. თუ ასე გავაგრძელე, გამორიცხულია მაჟორიტარობა შევძლო. ჯერ არ მაქვს გადაწყვეტილი საერთოდ ვიქნები თუ არა პარლამენტის წევრი. თუ ვიყარე კენჭი, იმ საქმეს უნდა დავანებო თავი, რასაც ახლა ვაკეთებ. ასე რომ ჯერ არ ვიცი საერთოდ ვიქნები სიაში თუ არა. სავარაუდოდ პირველი უთანხმოება ოლიგარქსა და რესპუბლიკელებს შორის ივანიშვილის მიერ რესპუბლიკური პარტიიდან გამოძევებული მურმან დუმბაძისთვის აჭარის ჩაბარება გახდა. დღეს უკვე ცნობილია, რომ დუმბაძე ივანიშვილის პარტიული კვოტით ბათუმის მაჟორიტარი კანდიდატი იქნება. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ქართული ოცნების მანდატებისთვის სიღნაღში გელა ზედელაშვილი, ლაგოდეხში ლუკა კურტანიძე, ახმეტაში ზურაბ ზვიადაური, ბორჯომში გედევან ფოფხაძე, ადიგენში ბიძინა გუჯაბიძე, საჩხერეში მანანე კობახიძე, წყალტუბოში პაატა ზაქარიაშვილი, ხობში გიგა ბუკია, ჩხოროწყუში ლევან იზორია და ბათუმში მურმან დუმბაძე იბრძოლებენ. ვინ არიან პატიოსნების ნიშნით შერჩეული კანდიდატები, ამას მაკათო აური არკვევდა. ივანიშვილის მაჟორიტარული სია პრაქტიკულად აპოლიტიკურია. პირველი მეოცნებისგან დავალებული მოჭიდავეები, ექიმები და მსახიობები, როგორც ჩანს, გაპოლიტიკოსებას ოლიგარქთან ერთად აპირებენ. გელა ზედელაშვილი, სიღნაღი, ალექსანდრე თამაზაშვილი, დედოფლის წყარო, ლუკა კურტანიძე, ლაგოდეხი, დავით ქევხიშვილი, ყვარელი, ზურაბ ზვიადაური, ახმეტა, გედევან ფოფხაძე, ბორჯომი, გურამ კუტალაძე, ახალციხე, ბიძინა გუჯაბიძე, ადიგენი, თემურ მაისურაძე, ასპინძა, თამაზ ჯაფარიძე, ონი, ვიქტორ ჯაფარიძე, მესტია, ომარ ნიშნიანიძე, თერჯოლა, მანანა კობახიძე, საჩხერე, გოდერძი წესშელაშვილი, ვანი, პაატა ზაქარიაშვილი, წყალტუბო, გიგა ბუკია, ხობი, ლევან იზორია, ჩხოროწყუ, მურმან დუმბაძე, ბათუმი. კახეთის ამ რეგიონში ივანიშვილმა სამი მოჭიდავე წარადგინა. ქართული ოცნებიდან პარლამენტში მოსახვედრად დავით ქევხიშვილი, ლუკა კურტაინძე და ზურაბ ზვიადაური იბრძოლებენ. ლაგოდეხში კენჭს ლუკა კურტაინძე იყრის. დღეს კურტაინძემ რეალ ტივის ისიც გაუმხილა, რომ ლაგოდეხი მისი პაპისეული სამშობლოა და ის ფესვებს უბრუნდება.
Kurtanze saçida varedinda politikur arenaze Nino Burjanadzem gamoiqana. Mochidavis armatebi taqhtvtoanebuli Ledinine jer kidav mashin iqo darzmnebuli rom demokratiuli mozdraobistvis sportsmeni didi shenadzeni ikneboda. Me miamaqeba rom chems gverdit ekhlad gas ara marto didi sportsmeni. Aramed rats bevrat upro mishvnelovania. Ძალიან დიდი მოქალაქე. პოლიტიკოსებად არიბადებიან. ადამიანები იბადებიან ნიჭით ორგანიზატორობის, იბადებიან ნიჭის ამა თუ იმ სფეროს ნიჭიერებით. ლუკა კურტაინძის პოლიტიკურ ანგარიშზე განსაკუთრებული არაფერი ირიცხება, თუმცა ივანიშვილის ქართულ ოცნებაზე მწვავე განცხადებების გაკეთება სპორტსმენმა მაინც მოასწრო. Кое виртхебу, садас загасрет, и гитиреб дедас. Тетям радашева, მაგრამ თქვენ გაქსრეთ, თქვენ გამ ულებო რესმი ლაპარაკებით რა დემოკრატიაზე ლაკლაკებთ როცა ცოცხლად დამარხეთ და გამანადგურეთ ხო და ამათი დედაც მოუახჩობ ყოველას ეკლესიური კაცი ვარ მაგრამ ამას ვამობ ხლამაღლა ყოველას გასაგონად ქართული ოცნების ლაგოდეხის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატს ქუჩის აქციების დიდი გამოცდილება აქვს კურტაინძემ საზოგადოება მამაუჩვენოს მისეული წაკითხვითაც გააოცა მამაუჩვენო რომელი ხარ სათაშინა იხავ ნება შენი ვითარცაც წმინდა იხავ სახელი შენი მოვიდა სუფევა შენი არშემდგარი პოლიტიკოსი ბერობისთვისაც ემზადებოდა თუმცა პოლიტიკაში საკუთარი ძალების კიდევ ერთხელ მოსინჯვა მას ბიძინა ივანიშვილმა გადააწყვეტინა ლაგოდეხის მსგავსად ახმეტაში ფსონი მილიარდერმა ჩემპიონ ზვიადაურზე დადო ქართულ ოცნებაში გაწევრიანებისთანავე ზვიადაური მუქარის ზარებს ეალაპარაკდა. იყო ზეწოლების, მაგრამ რას კონკრეტულად ვისკონთ? რა ზეწოლების? არ დაუკონკრეტდები მე ამაზე, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს ჩემი პირადულია. იდუმალი მტრების გაჩენამდე ცნობილი იყო, რომ ზურაბ ზვიადაურის სამშენებლო კომპანია ოლიმპიური ვარსკვლავის ერთ-ერთი მეწილია. ეს ის კომპანიაა, რომელსაც დღემდე არც ერთი ბინადმშენებლობა დასრულებული არ აქვს. ეს არის ჩვენი წამოწყება, ოლიმპიური ჩემპიონების წამოწყება, რომელმაც ერთად მოვიფიქრეთ რა როგორ ყოფილიყო და შემდეგ აი ახლა ვაჩვენებთ ხალხს თუ რა უნდა გავაკეთოთ მომავალში. ამ კადრების გადაღებიდან 8 წელი გავიდა, მაშინ ოლიმპიელი ზურაბ ზვიადაური ოცნებების ასრულებას ადამიანებს ახალი საცხოვრებელი სახლების აშენებით პირდებოდა. 29 წლის დავით ქევხიშვილი ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ყვარელში იქნება. სპორტსმენების გარდა ივანიშვილის გუნდს მოაზროვნეც ეყოლება. კლუბის რასადროდის წევრი გედევან ფოფხაძე ოლიგარქმა მაჟორიტარად ბორჯომში დაასახელა. პოლიციის აკადემიის ყოფილი რექტორი ივანიშვილმა სამეგრელოში წარადგინა. ლევანი ზორია კენჩს ჩხოროწყუს რაიონში იყრის. სწორედ ზორიას სახელს დაუკავშირა ოლიგარქმა პოლიციის რეფორმის წარმატება. შინაგან საქმეთა სამინისტროს რექტორი და მის სახელს უკავშირდება პოლიციის რეფორმა. რომელიც ითვლებოდა და მე ვიყენებდი ამას დღემდე ერთ-ერთ წარმატებულ რეფორმად. აი ვისი შედეგი იყო პოლიციის წარმატებული რეფორმა და არა ის რომ ვიღაცები მიიწერენ. მეორე მოწვევის პარლამენტში შესასვლელად კონსერვატორული პარტიის წევრი ბიძინა გუჯაბიძე ადიგეინდან იბრძოლებს. ივანიშვილმა მისი კანდიდატურა სამცხე-ჯავახეთში წარადგინა. გუჯაბიძე წინა მოწვევის პარლამენტის წევრი იყო. საკანონმდებლო ორგანოში აქტიურობის ნაცვლად გუჯაბიძე საზოგადოებას საოჯახო სკანდალი დაამახსოვრდა. ყოფილ კანონმდებელს აღმასრულებელმა იძულებითი ალიმენტის გადახდა და აკისრა. დღემდე გუჯაბიძე საპარლამენტო პენსიიდან ორ შვილზე ყოველთვიურად 112 ლარს უკავებენ. ამ თემაზე არ ვსაუბრობ. არ ვსაუბრობ ამ თემაზე, იმიტომ რომ გასაგები ძეზები გამბავში არის არასრულწლოვანი. თავისუფალი დემოკრატების შემდეგ ივანიშვილის საარჩევნო სიაში კონსერვატორები მოხდნენ. კონსერვატორი გიგა ბუკია ბიძინა გუჯაბიძის მსგავსად პარლამენტარის მანდატის მოპოვებას მეორედ შეეცდება. ივანიშვილმა ყოფილ დეპუტატს ნდობა გამოუცხადა და კანდიდატად ხობში დაასახელა. ეს იმათ შესახებ, ვისაც საზოგადოება მეტნაკლებად იცნობს. დასახელებულ კანდიდატებს შორის ბევრია ისეთიც, ვისი სახელი და გვარი დღეს პირველად გაჟღერდა. ქართულ ბანკის 100%-იან და პროგრეს ბანკის 22%-იან წელს ახალი მმართველი ხავს თბილისის საქალაქო სასამართლომ აღსრულების ეროვნული ბიუროს შუამდგომლობის შედეგად აუქციონზე გასაყიდად გატანილი ქართულ ჯგუფის იძულებით მმართველად ვლადიმერ უგულავა დანიშნა.
ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის საერთაშორისო ცენტრის პრეზიდენტმა ჟურნალისტებთან პირველი კომენტარი უკვე გააკეთა, უგულავამ პირობა დადო, რომ ქართულ ჯგუფში შემავალი ყველა კომპანიის თანამშრომლის ინტერესების დაცვაზე იზრუნებს. ვინ არის ქართულ ახალი მმართველი და რა ბედიელის ფორუმელ ნოდარ ჯავახიშვილს ნინო ბოფხაძის სიუჟეტში ნახეთ. Თბილისის საქალაქო სასამართლო მახსრულების ეროვნული ბიუროს შუამდგომლობის საფუძველზე ქართულ ჯგუფის იძულებით მმართველად ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის საერთაშორისო ცენტრის პრეზიდენტი ვლადიმერ უგულავა დანიშნა. ქართულ ჯგუფის ახალმა ხელმძღვანელმა ჟურნალისტებთან პირველი კომენტარიც გააკეთა და პირობა დადო, რომ კანონით გათვალისწინებულ ჩარჩოებში მოქმედებს და იზრუნებს იმაზე, რომ ქართულ ჯგუფში შემავალი ყველა კომპანიის თანამშრომლის ინტერესები მაქსიმალურად იყოს დაცული. სასამართლოს გადაწყვეტილებით დავინიშნე ქართულ ჯგუფის მმართველად. ჩემი ამოცანა იქნება პროფესიონალიზმითა და კეთილ ინდივიდებით შევასრულო კანონით ჩემზე მოინჯებული უფლებები და ამასთანავე ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ ჯგუფში შემავალი ნებისმიერი ჯგუფში შემავალი კომპანიის ყველა თანამშრომლის ინტერესი მაქსიმალურად იქნება გათვალისწინებული. ქართულ ჯგუფის ახალი მმართველის დანიშნვას თავად ქართულ ჯგუფის დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილი გამოეხმაურა. თავმა მეოცნებამ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე შეფასება ოპერატიულად გააკეთა და განმარტა, რომ მან ამის შესახებ არაფერი იცოდა. სტარჩიც მინდა ინიშნა? ვლადიმერ უგულავა. შეფასება იქ არ არსებობს არავითარი საფუძველი. უბრალოდ მიაქვს და იქ არავითარი იურიდიული კითხვები არ ისმის. გამაჯარიმეს გაუგებრათ აბსოლუტურად. ეს ჯარიმა მიაბეს ბანკს და ბანკის საკუთრებას. 30 აპრილიდან გასქუცებული ბანკია. ქართულ ბანკის გენერალური დირექტორი ნოდარ ჯავახიშვილი კი ძულებითი მართვის დანიშნვით ისე გაღიზიანდა, რომ სატელეფონო კომენტარზე უარი გითხრა და განმარტა, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით შეფასებების გაკეთება მისი საქმე არაა. ესე იგი, მე უნდა დღეს მათო ვიფიქრე იმაზე, რომ მე ჟურნალისტი დაფასულიყავს, ჰე? მეტი საქმე არ შეიძლება გქონდეს მე? თვითონ ველაპარაკო ყველა ჟურნალისტი, ამისთვის დამცველია, სამჯერ შეიძლება რომ ვილაპარაკო? ანუ ვარს გვეუბნებით ბატონო და ანუ დაარქვით უარი. რაც შეეხება აღმასრულებლის მიერ იძულებითი მართვის დანიშნვის პროცედურებს, როგორც ახალგაზრდა იურისტ ასოციაციის იურისტი განმარტავს, მისი მოთხოვნის საფუძველი აღსრულების ეროვნულ ბიუროს გამოძიების ნებისმიერ ეტაპზე აქვს. თუმცა მას შემდეგ, რაც აუქციონზე გატანილი ქონებით არავინ დაინტერესდა, უკვე აუცილებელი გახდა სასამართლოს გადაწყვეტილებით ახალი მართველი დანიშნულიყო. კანონიდან გამომდინარე, იძულებითი მართვა შეიძლება განხორციელდეს ნებისმიერ ეტაპზე აღსრულების დაწყებიდან დამთავრებამდე პერიოდში. ამ მართველის ფუნქციაში შედის კონკრეტულ შემთხვევაში კომპანიის მართველობის განხორციელება, შესაბამისად მიღებული თანხები, ანუ მოგების სახით რაც იქნება ეს თანხები, ნუ გასავლის გამოკლებით, რა თქმა უნდა, ჩაირიცხება აღსრულების ეროვნული ბიუროს ანგარიშზე და უკვე აღსრულების ეროვნული ბიურო უზრუნველყოფს ამ თანხების მიქცევას სახელმწიფოს ბიუჯეტის სასარგებლოდ. ბიძინა ივანიშვილის მფლობელობაში არსებული ქონების დაყადაღებისა და მისი აუქციონზე გატანის გადაწყვეტილება სასამართლომ მას შემდეგ მიიღო, რაც ბიძინა ივანიშვილმა დაკისრებული ჯარიმის გადახდაზე უარი თქვა. კონტროლის პალატამ ბიძინა ივანიშვილის მიერ განხორციელებული გადარიცხვები კანონდარღვევა ცნობა მას საერთო ჯამში 74,228,397 ლარის გადახდა დააკისრა. კომპანია ელიტა ბურჯი დაჯამდა 63 მილიონი ლარით. კომპანია გლობალ ტივი 11 მილიონი ლარით. ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიები კი 2,393,097 ლარით დაჯარიმდნენ. ჯარიმის საერთო მაჩვენებელმა 74,228,397 ლარი შეადგინა. გამოძიების პროცესში გაირკვა, რომ სოლიდური ჯარიმის გადახდისა და კანონის მოთხოვნებისათვის თავის არიდების მიზნით ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი აქტივები სხვა კომპანიებს კანონდარღვევით გადაუფორმა. ივანიშვილის იურიდიული მაქინაციების შემდეგ ქართულ ბანკი და პროგრეს ბანკი ოფშორში დარეგისტრირებული 6 სხვადასხვა კომპანიის ოლიგარქის ნათესავებისა და ვაჟის უტა ივანიშვილის საკუთრებაში გადავიდა. გასხვისების დოკუმენტში ივანიშვილი პარტნიორებს თხოვდა ხელშეკრულება არაძველი თარიღით 15 ივნისით, არამედ 2 მაისით დაეთარიღებინათ. ძველი რიცხვით გაფორმებული ხელშეკრულების თარიღი 2 მაისი ბიძინა ივანიშვილს ჟურნალისტებთან საუბრის დროსაც წამოწდა. ქართულ ბანკში და არცერთ ქართულ ორგანიზაციაში წილი აღარა მაქვს, მე მგონი რომ ბოლო წილი 2 მაისს გავასხვისე და გადავეცი. დაყალბებული დოკუმენტების საფუძველზე ქართული ოცნების წევრები თვით დაჯერებულები აცხადებდნენ, რომ ქონება, რომელიც დაყადაღდა ბიძინა ივანიშვილის საკუთრებას, არ წარმოადგენს და შესაბამისად სასამართლოს გადაწყვეტილებით აუქციონზე სხვისი ქონება გავიდა. არ არის ბიძინა ივანიშვილის და არ არის მისი საკუთრება, ამიტომ ვის ქონებას ყიდიან და ვისი ქონება გააქვთ აუქციონზე? ყიდება სხვისი ქონება. მეორე შეფასება ამ ქონების მოხდა 3 დღის 3 სამუშაო დღის განმავლობაში, რაც დაუჯერებელია. მე როგორც ვიცი, ხელისუფლება აპირებს სხვისი ქონების გაყიდვას. და რა ივანიშვილის შესაბამისად ყიდულმა კარგად უნდა იფიქროს, რას ყიდულობს. ბიძინა ივანიშვილის არ არის ქართულ ბანკთან დაკავშირებული ქონება. აქციები არ ეკუთვნის ბიძინას? არა, 2 მაისიდან არა. არასდროს არ ეკუთვნოდა და 2 მაისიდან ის წილები არ ეკუთვნის, რაც ეკუთვნოდა.
თუმცა ძალიან მალე ივანიშვილის სქემა თავად მის მიერ ხელმოწერილმა დოკუმენტმა გამოაშკარავა. ოცნების ლიდერმა მის პირა წარმომადგენელს, ვინმე ვასილიადეს, ცხრა ოფშორული კომპანიის შვილის, უტას სახელზე გადაფორმება სთხოვა. Мы могли банкში цილი უტას გადავეცი ჩემშილს 2 მაისიდან საქართველოს კომპანიაში მე მგონი 100 წილი აღარ ამოს. სანამ ბიზნა ივანიშვილი მის მიერ გაფორმებული ყალბი და რეალური დოკუმენტების ისტორიაში გაერკვევა, ქართულ ჯგუფს ეკონომიკური პოლიტიკის ექსპერტი უხელმძღვანელებს. კომპანია ძველმართოს მას შემდეგ დაუბრუნდება, რაც კომპანიაში შემოსული თანხით ის ჯარიმა გადაიფარება, რომელიც კონტროლის პალატამ ბიზნა ივანიშვილსა და მის კომპანიებს დაუწესა. იუსტიციის სამინისტროს ანტიკორუფციული სამსახური ტელეკომპანია მაესტროს კუთვნილი სატელიტური თეფშების დაყადაღების მიზეს განმარტავს. სამინისტროს ინფორმაციით ტელევიზია მანტენები იმავე თურქული კომპანიისგან შეისყიდა, რომელმაც გლობალ კონტაქტ კონსალტინგს ანტენები თავის დროზე მიაწოდა. უწყების განმარტებით გამბაჟების პროცესსაც არა მაესტროს თანამშრომლები, არამედ ელიტა ბურჯის წარმომადგენლები ახორციელებდნენ, რაც გამოძიების ვარაუდით თვალთმაქცურ გარიგებაზე მიუთითებს. ახლა გამოძიება იმას ადგენს, ვინ იყო მზად ანტენების ეტიკეტის დასამზადებლად 100,000 ასობით ამერიკული დოლარი გადაეხადა. გამოძიების მიერ მოპოვებული მტკიცებულებებით უდაოდ დადასტურებულია, რომ შეფასე სტუდია მაესტროს მიერ საჯაროდ გაცხადებული პროექტი სატელიტური ანტენების უფასო დარიგების შესახებ სინამდვილეში თვალთმაქცობა და წარმოადგენს ამომრჩეველთა მოწყიდვის იმ დანაშაულებრივი სქემის გაგრძელებას, რომელიც ორგანიზებული იყო კოალიცია ქართული ოცნების მიერ შეფასე გლობალ კონსალტინგის გამოყენებით. კერძოდ, ეჭვმიტანილად დადასტურებულია, რომ სატელიტური ანტენების შეკვეთა, მათი შეძენა, საქართველოში შემოტანა, საბაჟო პროცედურების განხორციელება და შემდგომში მათი დამონტაჟება მთლიანად ორგანიზებული იყო ბიზნა ივანიშვილის კომპანია ელიტა ბურჯის დირექტორის თენგიზ გვაზავას, მისი წარმომადგენლის კრისტი პელეხის და მათთან დაკავშირებული სხვა პირების მიერ. რაც შეეხება სტუდია მაესტროს, მას ამ პროცესთან მხოლოდ ფორმალური შემხებლობა გააჩნდა. ინტერნეტ ცენზურა რუსეთში კანონიერ სახეს იღებს. სახელმწიფო დუმამ შესაბამისი კანონი 3 მოსმენით უკვე დაამტკიცა. კანონს უკვე მოჰყვა მკაცრი კრიტიკა სამოქალაქო საზოგადოებისა და ოპოზიციის მხრიდანაც. ბოლო დროს ინტერნეტი ვლადიმერ პუტინის წინააღმდეგ ბრძოლის ერთ-ერთ მთავარი იარაღად იქცა. თუმის გადაწყვეტილებას ოპოზიცია სწორედ ამ ფაქტს უკავშირებს. Здравствуйте, граждане. А вы когда-нибудь ვიდეო რგოლის ჩვენება, სადაც რუსეთის მოქალაქეებს საკუთარ მოვალეობებსა და კონსტიტუციური უფლებების შესახებ ახსენებენ, რუსეთის ტელევიზიით აკრძალეს. Зачем знать свои права и свободы? Вам достаточно покупать. Рუსეთის მოქალაქეები ხელისუფლების უსამართლობაზე მხოლოდ სახლში ალკოჰოლის მიღებისას მსჯელობენ. ქვეყნის სათავეში ხელისუფლება მხოლოდ კონკრეტულ პირებს შორის შეთანხმების საფუძველზე მოდის. რუსეთის პოლიტიკური მატარებელი დიდი ხანია სწორკუს ასდა და ის ხელისუფლებაში ყოფნას მხოლოდ მოსახლეობის ხარჯზეა. Сохранить порядок и территориальную целостность, чтобы каждый гражданин имел определенные права и свободы. Все равны перед законом и судом. Ам ყველაფერს კი ისიც ემატება, რომ ხელისუფლება საკუთარი უკანონობის გამართლებას კანონმდებლობით ცდილობს და ადამიანებს უფლებას და თავისუფლებას ერთი მეორის მიყოლებით უკრძალავს. Без оружия проводить собрания, митинги и демонстрации, шествия и ვიდეო, რომლის ჩვენებაც ტელევიზიით აიგრძალა, რუსეთში ბოლო დროს განვითარებული მოვლენების გამოძახილია. რუსი საღამოს დუმამ მორიგი კანონი მიიღო, რომლის მიხედვითაც ის პუტინის წინააღმდეგ ბრძოლის ერთ-ერთ მთავარ იარაღს, ინტერნეტს გააკონტროლებს. სატელევიზიო არხები ფაქტობრივად დახურულია, რადგან ყველა მათგანი სახელმწიფოს ეკუთვნის. ინტერნეტი ერთადერთი სივრცეა, სადაც ოპოზიცია შეუძლია საკუთარი აზრი დააფიქსიროს. ამასთან ინტერნეტი ძალიან ფართოვდება და მის მომხმარებელთა რაოდენობა ტელემაყურებლებს მალე გადააჭარბებს. შიშობ ხელისუფლება კანონით მანიპულირებას მოახდენს და მისი საშუალების ოპოზიციური ვებგვერდების დახურვა შეეცდება. ეს რა თქმა უნდა დაუშვებელია. მართველი პარტია იძინაა რუსეთის მიერ ინიცირებულ კანონს დუმაში თავიდანვე მწვავე კრიტიკა მოჰყვა. ის შედეგადაც საკანონმდებლო ორგანო იძულებული გახდა გარკვეულ დათმობაზე წასულიყო. კანონი ადამიანთა ჯგუფის შექმნას ითვალისწინებს, რომლებიც დამოუკიდებლად გადაწყვეტენ თუ რა ინფორმაცია ჯდება კანონმდებლობაში. იმ ინფორმაციას კი, რასაც ისინი არაკორექტულად მიიჩნევენ, სპეციალური ტექნიკის საშუალებით თავადვე დაბლოკავენ. კანონი ითვალისწინებს ეგრეთ წოდებული ინტერნეტის შავ სიას, რომელსაც ადამიანთა გარკვეული ჯგუფი აკონტროლებს. ამ ადამიანთა კომპეტენცია და ავტორიტეტი ჩვენთვის უცნობია. არავინ იცის, ვინ იქნებიან ისინი. დუმან ჯერ თავისუფალი შეკრების შეზღუდვის შესახებ მიიღო კანონი. შემდეგ არასამთავრობო ორგანიზაციების აგენტების სტატუსი მიანიჭა. ახლა ინტერნეტსაც მიადგა. არ გამოურიცხავ, რომ მალე ადამიანთა უფლებების საერთოდ გაუქმდეს. მართველი პარტიის გადაწყვეტილებას უკვე მოჰყვა მკაცრი კრიტიკა არასაპარლამენტო ოპოზიციის მხრიდან. კანონის მიუხედავად სოციალურ ქსელში მის წინააღმდეგ მობილიზება უკვე დაიწყო. ოპოზიციამ შვებულებაზე უარის თქმა გადაწყვიტა 14 ივლისიდან ისინი ხელისუფლების წინააღმდეგ მასშტაბური საპროტესტო აქციების გამართვას გეგმავენ.
მოწყობილეთ კეთილმოწყობილი სანაპირო და უფასო კინოთეატრი ექნება სარეაბილიტაციო სამუშაოები და პრეზიდენტი აჭარაში. ამ ხალხს რომელიც გამო აქეთ ყველაფერი ქონდეს უფასო დაწყებული პლაჟების აბსოლუტური 99% და დამთავრებული კინოთეატრებით ამ ბავშვთა ატრაქციონებით. ამბები განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. განახლებული გედების ტბა, სასეირნო ბილიკები, ახალი შადრევანი, ჩოგბურთის მოედანი და მხატვრის სახლი. ქობულეთში მასშტაბური სამუშაოები მიმდინარეობს. კურორტ დღეს საქართველოს პრეზიდენტი სტუმრობდა. მიხელ სააკაშვილმა ის 1-კილომეტრიანი ჯებირიც დაათვალიერა, რომლის რეაბილიტაციისთვისაც 4 მილიონი ლარია გამოყოფილი. ქობულეთში ნაპირ სამაგრის სამუშაოების მიმდინარეობა, რომელიც 30 ივლისს უნდა დასრულდეს, დღეს საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა თავად მოინახულა. მუშები საიდან იყო? ძირითადად აქ იყო 95%-ამდე ადგილობრივი მუშები ქობულეთში. ადგილობრივებმა მიიღეს კვალიფიკაცია, მაგარია რა, იმიტომ რომ ქობულეთ აბ კვალიფიკაციას თუ მიიღებ, ყოველთვის გამოიყენებენ. ამ ბულვარის გაკეთება რას ნიშნავს? ნიშნავს, რომ გარშემო ყველა სამი წკრივი ქუჩების სასტუმროები რაღაცეები ყველა გამოა. ადრე გამოსასვლელი აფერა იყო. ქობულეთია გეგმაზობიერად ნადგურდა და მაშინაც კი როცა ბათუმის აღშილობა დაიწყო, ქობულეთს ხელი ვერ მოასწარე დროზე შეულო რაღაც ნაწილებში და ისე კიდევ უფრო ქვემოთ წავიდა. და ეხა კონტრასტი ძალიან ნათელი გახდა, რომ ბათუმი ასე ძალიან მაგარია ყოველთვის ნაზონ და ქობულეთი ასეთ მდგომარეობაში. ქობულეთი ახლა იმ გამოცდილების დათვალისწინებით უკეთესი შეიძლება გადადეს გავა. 1 კილომეტრიანი ჯებირები და დაზიანებული სანაპირო ზონა წყალდიდობის დროს მოსახლეობას ხშირად პრობლემებს უქმნიდა. მალე ქობულეთში ახალი პარკიც გაიხსნება. პრეზიდენტის განცხადებით დაგეგმილია ახალი შადრევნის, ხატვრის სახლისა და კინოთეატრის გახსნაც. ასევე მოეწყობა ჩოგბურთის მოედანი, განახლდება გედების ტბა და დაიგება სასეირნო ბილიკები. ჩვენ ყველგან ვაკეთებთ ძალიან ბევრ საჯარო სივრცეს. საერთოდ ბევრგან, სადაც არის მაგალი კურორტები, ყველაფერი არის კერძო. აი, ფეხს ვერ გადაადგავ, თვალს ვერ გაახელ. კერძო სექტორში რო არ შეხვიდე, ფული რო არ დაგაყრევიო. ჩვენ ბათუმში 22 კილომეტრიან ბულვარს ვაკეთებთ. მე რო პრეზიდენტი გავხდი, მაშინ ყო კილომეტრი 700, ხო, ლევა რო გახდა აჭარის თავმჯდომარე. აჭარის თავრობის თავმჯდომარე. ეს მოცეკვავე შადრევნები, ეს პარკები, ეს სავარჯიშოები, ეხა ეს უფასო კინოთეატრი, ყველაფერი ემსახურება იმას, რომ ხალხი რომელიც ჩამოდის და პრინციპში რომელსაც იმაზე მეც ახტევებენ სასტუმროში წესით, ვინც როგორ წესით უნდა ღირდეს და ჩვენ ამას მუშაობთ ეს როგორ გაიარეთ ეს, იმიტომ ახაც გაიგოთ ხალხმა სარგებელი უფრო იაფი გაქირავების ყველაფერს. ყოველ შემთხვევაში ამ ხალხს რომელიც გამო აქეთ ყველაფერი ქონდეს უფასო დაწყებული პლაჟების აბსოლუტური 99% და დამთავრებული კინოთეატრებით, ამ ბავშვთა ატრაქციონებით, რაღაცეებით, ბევრი რაღაცით, რათა უბრალოდ ბოროტად არ გამოიყარა და ვიზუალურად დასასვენებელი ადამიანს ქონდეს. ქობულეთის შემდეგ მიხეილ სააკაშვილი სოფელ ხუცუბანთან ქვის ფილების დამამზადებელ საწარმოშიც მივიდა. საწარმო 9 თვის განმავლობაში შენდებოდა და მან პირველი პროდუქცია მიმდინარე წლის მარტში გამოუშვა. ბათუმში ამ რაბას ვაკეთებ, ხო, როგორ არის? ბათუმი, მთელი ბათუმი და ქობულეთი, სოფელ მთელი აჭარა სარგებლობს აღნიშნული ქარხნის ფილებით. ე, ბათუმში გაჩერებული ქონდა იმის გამო, რომ ამას ეძებდა. ფაქტობრივად მოსახლეობასაც აუხსენით, ის ბათუმი გადათხრილი იყო, მაგრამ ვარჩივნეთ, ქონდა ალტერნატივა თურქული, ირანული, სხვა ქვეყნის ფილების კიდვის. როგორც კი ინვესტორი გამოჩნდა და თქვა, რომ ჩვენ ამომუშავებთ და დავასაქმებთ ადგილობრივს და საწარმოს გახდით, გავჩერდით 3-4 თვე დაველოდეთ, მაგრამ დაველოდეთ იმისთვის, რომ მართლაც ადგილობრივი საწარმო შექმნილიყო და ჩვენი ფული. ხო, ქვიშის მეტი ღორღისერეთი რა გვაქვს? აქედან კეთდება, ესე იგი ჩვენ ბათუმში როგორც ვაკეთებ, გახსოვთ მე და შე ლისაბონში რო ვიყავით და ნახეთ ერთად და ეს რეალურად ლისაბონი ხომ ძალიან ამითია გაკეთებული. ხო და თქვით რომ თელი ბათუმი უკან ის კი არა მარტო წინ ვაკეთებ ხოლმე სადღაც ჭაობში ბენზინში ყველგან. ეხა თელეკომბულეთ ბევრ ადგილს ამით უნდა გავაკეთო. თბილისში და ოზურგეთში გვაქვს უკვე შეკვეთა გვინდა. ფოთში გვინდა ახალ ბულვარს ვაკეთებ, თუ კომბულეთ ფილებით გავაკეთებ. უცხოეთში უნდა გავუშვათ ექსპორტი. კახეთში უამრავ პროექტები გვაქვს უნდა გავაკეთოთ. და ეხლა ვინანე ზუგდიდში მას შემოიტანა, ვერ მივასწარ რო გავიგე ამ ხალხის არსებობა, დაურეკე გეგე ზუგდიდში და უთხრეს რომ უკვე თურქეთიდან იყიდეს ფილები, იმიტომ რომ ზუგდიდში ცენტრი კეთდება და არა და ყველაფერი უნდა კეთებოდეს ქართული პროდუქცია. ეხლა ახლა ეხლა მოვედით იმას უყურებით, ხო? სანენგემეურნება გაკეთდა. სათქურები კიდე დაემატა ხო? რამდენი ცალკე უკვე ქობულეთში იქნება 3 გექტარი. ცო 3 კერო 30-ით უნდა იყოს და 100-ით, ხო ესე. ბევრად მეტი გვინდა. გვინდა ესე იგი პლექსის ქარხანა რამდენი მუშაობს? 200 კაცი. 200 კაცი მუშაობს ადგილ. მაგრამ ახლები ხო შემოდის? რა თქმა უნდა. ასე რომ რეალურად
გარდა სეზონისა, აქ შეგვიძლია რომ სეზონის გარეშე ხალხი იყოს დასაქმებული ელემენტალურად და პლუს ტექნიკუმი გქონდეს, ეს ხალხი მოძრაობს. კონკრეტულად ეს მაგალითი შეიძლება უკვე 55 კაცი მუშაობს, მაგრამ მეორე წელს კიდევ ერთი ხაზი ემატება. ეს ნიშნავს კიდევ ერთი 55 კაცი დაემატება კონკრეტულად. კომპანიაში 5 მილიონი დოლარის ოდენობის უკრაინული ინვესტიცია ჩაიდო. ქარხანაში არსებული ტექნიკა გერმანიიდან და პოლონეთიდან არის ჩამოტანილი. ტექნიკა თავადაც ხედავთ რომ არის გერმანიიდან ჩამოყვანილი ტექნიკა აქვს. მიწის საბეტკნით, ხრეში საბეტკნით, ასევე გადასაჭიმი და დასაწყობი მანქანა. ეს ერთადერთია ბათუმში კი არა, საქართველოსში, მე მგონი ამიერკავკასიის ერთადერთი მანქანა, რომელიც თავად დაწყობს ფილას, კვადრატული 1 კვადრატ ფილას თავად დაწყობს. უბრალოდ უნდა მომზადდება და ხელის საშუალებით. კომპანიაში ასევე ბეტონისა და ქვის ფილების სპეციალურად უსინათლოებისთვის დამზადდება. უსინათლოებს საშუალება ექნება ბორდიულებზე არსებული სპეციალური ნიშნულების მეშვეობით მოძრაობა და გაჩერება შეძლონ. თავარი არის ფილასთან ერთად ჩვენ ქალაქი გავლამაზოთ და არა მარტო ცენტრი მთლიანად, მთელი ქალაქი ბათუმი, მთელი ქობულეთი, ჩაქვი და ასე. კონკრეტულად მართლაც ეს უნიკალური ფილა იმითაა რომ ბათუმი იღებს და აკეთებს სპეციალურ ხაზს უსინათლოებისთვისაც. ეს კონკრეტული არის მართლაც პირველი ქალაქი იქნება ჩვენს რეგიონში მთლიანად, სადაც უსინათლო შეუძლია ტროტუარზე თავისით გაიაროს და არ დაჭერდება გვერდზე მყოფი ადამიანი. ქარხანას 24 საათის განმავლობაში 1700 კვადრატული მეტრი ფილების დამზადება შეუძლია. UEFA-ს ევროპის ლიგის მიმდინარე გათამაშებაზე დღეს პირველი რაუნდის საპასუხო მატჩები დაიწყო. გათამაშებაში აღნიშნულ ეტაპზე ორი ქართული კლუბიც გამოდის. ქუთაისის ტორპედო სტუმრად ყაზახურ აქტობეს ეთამაშება თბილისში მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე კი რუსთავის მეტალურგი ალბანურ ტეუტას მასპინძლობს. გიორგი გულბანია პირდაპირ ეთერში. გიორგი გაგვახარებ, რა შედეგით დასრულდა თამაში? ძალიან ზედმეტად ას გაგახარებთ. 6-1 დამთავრდა მეტალურგის სასარგებლოდ და ქართულმა გუნდმა გაინახა UEFA-ს ევროპის ლიგის მეორე ეტაპზე თამაშის უფლება, სადაც უკვე შეხვდება ჩეხურ პოზენს. რაც შეეხება თამაშის მთლიანად ქართველთა უპირატესობით წარიმართა და 6 ბურთის გატანა მეტალურგის ფეხბურთელებიდან ორი ბურთი თავი გამოიჩინეს გიორგი თექთურმაინძემ და დიმიტრი ტატანაშვილმა. თვითონ გოლი კი გაიტანეს რევაზ გეწაძემ და მიქა ბერიძემ. ასე რომ ქართველთა სრული უპირატესობით მიმდინარეობდა თელი თამაში და გულშემატკივრებმაც შეხვედრის ბოლოს გახარებულებმა დატოვეს თამაში, საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანეს მათაც ჩვენი ფეხბურთელების გამარჯვებაში, რადგან თელი თამაშის განმავლობაში ესე დაუღლებლად ამხნევებდნენ თავიანთი შეძახილები და ომახიანი გულშემატკივრობით ქართველ ფეხბურთელებს და რუსთავის მეტალურგის ერთ გულქომაგებთან ერთად თამაშზე იყვნენ ჯვაროსნებიც, მოგესალმებით, საქართველოს ნაკრების ოფიციალური ფანკლუბია და უნდა აღვნიშნოთ აქ თქვა ისიც რომ ჯვაროსნებს წელს დღეს ერთი წელი შეუსრულდა დაარსებიდან. მეტალურგის ფანკლუბი ყოველთვის გინ საქართველოს ჩემპიონატში, გინ ევროპის ლიგის თამაშებზე ყოველთვის თანახმას თავის მიწ და ყოველთვის გულშემატკივროს ბოლომდე და ბოლომდე ვიხარჯებით. ესე იქნება ეხლაც და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ალბანურ ბარიერს დაუძლევთ და დაუძლევთ ისევე დანარჩენ ბარიერს და მოხვდებით ევროპის ჯგუფურ ეტაპზე. რა თქმა უნდა გულშემატკივრას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ზუსტად ამიტომ გვინდა რომ ყოველთვის როცა ქართული გუნდები თამაშობენ რომ გარჩევა მეტი ხალხი იყოს რომ უფრო მაგრა დაუძლია და უფრო დიდ შედეგებს მივახციოთ ჩვენ გუნდებთან ერთად, რა და ესაა ჩვენი მთავარი მიზანი და დიდი დღე უფრო მეტრი ხვდები და ეს მიხარია მე და ეს ჩვენი ქართული გუნდები გვახარებენ ნენელა და ყველაფერი კარგად იქნება. რუსთავის მეტალურგის პარალელურად UEFA-ს ევროპის ლიგის პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე თამაშობს ქუთაისის ტორპედოც. ქუთაისელები სტუმრად თამაშობენ ყაზახეთში აქტობესთან. პირველი შეხვედრა ამ გუნდებს შორის ქუთაისში დასრულდა ფრედ 1-1, რის შედეგადაც უკვე საკმაოდ რთულ მდგომარეობაშია ქართული კლუბი, ამიტომ 0-0-ია ამჯერად ანგარიში და ეს ანგარიში ქუთაისელებს არ აწყობს, თუმცა იმედია რომ მეორე ტაიმია იქ დარჩენილი სრულად 45 წუთი და იმედია რომ აი დარჩენ დროში მოახერხებს ტორპედო და შეძლებს მომდევნო ეტაპის გადალახვას და იქ უკვე შემდეგ გაირკვევა თუ ვინ იქნება ტორპედოს მეტოქე. ხოლო ბოლოს მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ რომ რუსთავის მეტალურგმა ორი მატჩის ჯამში 9-1 დაამარცხა ალბანური ტეუტა და გავიდა UEFA-ს ევროპის ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპზე, სადაც მისი მეტოქე უკვე იქნება ჩეხური პლზენი. დიდი მადლობა გიორგი, წარმატებებს უსურვებ გუნდს, რომელსაც ახლა მოგება ნამდვილად სჭირდება.
ლესელიძის ბაღში 16 დიზაინერის ნამუშევრებს გამოფენა ეგიდით დამზადებულია საქართველოში მიმდინარეობს გამოფენაზე გამოტანილი ნამუშევრების სპეციალურ ფასად იყიდება. მონაწილეები საკუთარ ნაკეთობებს არდგენის ფესტივალზე წარმოადგენენ. სოფიკო ჭიაურელის სახელობის კვერში იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი ნანუკა ალავიძე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერთვება. ერთი კოლგის ქვეშ ასე ქვია გამოფენას, რომელიც ლესელიძის ბაღში მიმდინარეობს. მასში 16 დიზაინერი მონაწილეობს და ისინი წარმოადგენენ საზაფხულო კოლექციას მხიარული ფერებით. ეს არის ნამუშევრები რომლებიც დამზადებულია საქართველოში და დღეს განსაკუთრებულ ფასად გაიყიდება ლესელიძის ბაღში. დილიდან დაიწყო ეს გამოფენა და ამ დრომდე მიმდინარეობს, ის კიდევ რამდენიმე საათს გაგრძელდება. პატარა ანგელოზების ნაწილი უკვე საკუთარ სახლშია. დღის ბოლოს ლესელიძის ბაღიდან დანარჩენებიც გაფრინდებიან. ფერადი ქოლგების ქვეშ დიზაინერებმა ხელნაკეთი სამკაულები წარმოადგინეს. საქართველოში დამზადებული ნამუშევრებით დღეს გამოფენა დამზადებულია საქართველოში მოეწყო. კოლექცია ნენემი ძირითადად არის საათის მექანიზმებზე და ძველ დეტალებზე დაყრდნობით გაკეთებული. ანუ თავიდან იყო ეს იდეა, რომ უნდა გაკეთებულიყო რაღაცა განსხვავებული, თუნდაც გამოფენებზეც რომ იყო მონაწილეობა, აი ყოფილიყო რაღაცა გამორჩეული და ყველასთვის უცხო. განსხვავებული სტილის და ხელწერის ნაკეთობები დიზაინერებმა აქსესუარების მოყვარულებს მრავალფეროვანი არჩევანი შესთავაზეს. 16 დიზაინერის ხელით ნაკეთი 1000-მდე ნივთიერთად თბილისის მერიამ შეკრიბა. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის დიზაინერებისთვის ესეთი გამოფენები, იმიტომ რომ გამოვიტანოთ ფართო ასპარეზზე ჩვენი ნამუშევრები და ვიმედოვნებთ, რომ გაგრძელდება კიდე სხვა დროსაც. ძალიან ხშირად ვესწრები, გამოფენა გაყიდვებს, თუ საქველმოქმედოა უფრო მივესალმები ამას. ამჯერად შევიძინე ნინოს უჯაშვილის ნამუშევარი, სამაჯური, ძალიან ლამაზი. ფერადი და მხიარული ფერები შექმნილმა აქსესუარებმა სოფიკო ჭიაურელის სახელობის კვერი გაალამაზა. დიზაინერებმა საზაფხულო კოლექციის ჩვენება მოაწყვეს. დღევანდელ დღეს მაქვს წარმოდგენილი საზაფხულო კოლექცია, რომელიც არის ისეთი ფერადი, ჭვიალა და ზღვის სეზონისთვის არის გათვლილი. ხელნაკეთი სამკაულების გამოფენა გაყიდვას მთელი დღის განმავლობაში მყიდველი არ აკლდა. ზაფხულის კოლექციებიდან აქსესუარები ყველა გემოვნების სტუმარმა მოირგო. გამოფენა ლესელიძის ბაღში კიდევ რამდენიმე საათს გაგრძელდება. დღეს დიზაინერები შეთანხმდნენ, რომ კიდევ მოაწყობენ მსგავსი ტიპის გამოფენას, ამჯერად საქველმოქმედო სახით. მადლობა ნანუკა, ასეთი იყო დღის ამბები 19 საათზე. მე ხვალამდე გემშვიდობებით, გიორგი პარამბარამიძე კი წარმოგიდგენთ 22 საათზე დღის ამბების მთავარ გამოშვებას.